გაზაფხულდა რა ჩვენს ქალაქშიც. რა ვიცი, ცოტა ტემპერატურამაც მოიმატა და ამ შენობას ეხლა ჩვენ გავუკეთეთ ახალი სახურავი. შევღებეთ და შიგნითაც დავაორგანიზირეთ. წამოდით ეხლა განახებთ როგორ დავაორგანიზირეთ შიგნით. პატარა საამქროა რა. აქ ჩვენი ზამთრის თოვლის მოსაწმენდი ხელსაწყოები, თუმცა რა, არაფერში არ დაგვეხმარა ეს ხელსაწყოები, მაინც სხვისი დაქირავება დაგვჭირდა. ეს მოტოციკლეტი სამწუხაროდ ჩემი არა, ეს არის ვულკანის ბრენდის მოტოციკლეტი, ერთ-ერთი ჩემი მოქირავნის მოტოციკლეტია, როგორც დამატებითი სერვისი ჩვენ ვაძლევთ საშუალებას აქ შეინახონ. აქ გვაქვს რაღაც პატარ-პატარა რაღაცეები, მაგრამ აი აქ მოვატყვეთ ჩვენი პატარა საამქრო. ჩვენ ეხლა ვმუშაობთ ჩვენს ტრაფარეტებზე, რამე თუ გჭირდება კომერციული შენობისათვის ტრაფარეტები და აი ვსვავთ ეხლა სპეციალურ ჩარჩოში, რომ ძალიან მყარად იდგეს მიწაზე. აქაც გვაქვს ჩვენი ტრაფარეტები, აქაც ფუძეები, ანუ ჩარჩოები ტრაფარეტების, ვინახავთ ამ ყველაფერს. აქ აი ეს არის მთლიანად აი Starbucks-ის მაგვარი კაფე. აქ არის მთლიანად. იყო ერთი კაფე აქა, რომელიც გავიდა ბიზნესიდან, დაახურეს ბიზნესი, მივედი და შევიძინე ყველაფერი, მთელი ხელსაწყოები. ამჯერად ეს ელენას ეკუთვნის ყველაფერი. და აქ კიდევ ეხლა გვაქვს, აი ეს კაფე იყო, კონდორის კაფე, drive-thru და ყველაფერი. ხო და აი აქ გვაქვს ეხლა თავისუფალი სივრცე, რომელზეც კარგი ჩანაფიქრი მაქვს, ჯერ ეხლა არ მომიყვანია სისრულეში, მაგრამ ალბათ აი ამ სივრცეს რაღაცაში გამოვიყენებთ, რაღაც კარგ ჯიგრულ ვარიანტში. საკმაოდ დიდი სივრცე არის, მინიმუმ 150 კვადრატული არის აქ. და ამ სივრცეს რამე თუ გასავალი არის გზაზე და ხილვადობა ძალიან კარგია, როდესაც დავალაგებთ ამ ყველაფერს, მერე მივხედავთ. ამ შენობას აქვს 4 გამათბობელი აგრეგატი. 4. აქვს 400 ამპერიანი ფაზა, ანუ ავტომატი. ანუ აქ შეიძლება ყველა ნებისმიერი ბიზნესის წარმოება, აქვს თავისი საპირფარეშო და ასე შემდეგ. ანუ სივრცე არის სადღაც, მთელი შენობის სივრცე არის სადღაც 600 კვადრატული. რამდენი მშვენიერი იდეა მქონდა ამ შენობასთან დაკავშირებით და ბოლოს გავჩერდით ერთ-ერთ ყველაზე კარგ იდეაზე, ეს იდეა არის ჩვენი საწყობი. ეს ჩემი BMW-ს ისენია, ზამთრის ისენი, ძალიან კარგი ისენია, ძვირფასი დისკები ქართულიც არის, ქართული სიტყვა ეგ დისკი, არ ვიცი. და აქ ნუ რაღაც გარკვეული პირადი დანიშნულების რაღაცები. აი ესე კარგად დავაორგანიზირე საქაულობა. აქ საცხოვრებელიც ხო არის? აქ ადრე ვიღაცა ცხოვრობდა. კი. ჩვენ ეხლა აღარ ვცხოვრობთ. და ეხლა ეს რო გადავხურეთ, წყალი აღარ ჩამოდის, აი ნახეთ, ძალიან ძვირფასი მაცივარია ეს არის კომერციული მაცივარი. კი. ასე რომ ძვირულია რა. კი ბატონო.